კავკასიური თუ ქართული? კავკასიის და კონკრეტულად საქართველოს ბიომრავალფეროვნების იშვიათი, შესანიშნავი და უნიკალური წარმომადგენელი. ნაგაზი სულხას საბას განმარტებით თართი. სახეობა, რომელიც წლების წინ თითქმის გაქრობის ზღვარზე იყო, დღეს საგრძნობლად მოიმატა მათმა რიცხვმა რამდენიმე მოყვარულის კინოლოგის მცდელობით. მე არ ვიცი დავარქვა თუ არა კინოლოგი, იმიტომ რომ ეს ის თაობა, კინოლოგები ნამდვილად არიან, იმიტომ რომ ეს ის თაობა, რომელმაც სკოლა გაიარა, მაგრამ სამწუხარო დღეს ეს სკოლა აღარ არსებობს. ყოველ შემთხვევაში პროფესიონალი, პროფესიულ განათლებას აგრარულ უნივერსიტეტში სამწუხაროდ რო დავრიგე მე და გითხრეს რომ კინოლოგიის ფაკულტეტი აღარ არსებობს. რამდენიმე მოყვარული იყო, ციყო ამაში ჩართული, ეს იყო მათი დიდი მცდელობის შედეგად აღდგენილი. ყავთ მონასტრებში, მე თვითონ ნახე გურიაში შესანიშნავი ძაღლები ყავთ, ყავთ საძახსაშენებში და რა თქმა უნდა ბევრს ყავს ოჯახში, სამწუხაროდ ქალაქშიც. მოთხოვნა ძალიან დიდია, სახეობაზე დეფიციტია, ლეკვი ძალიან ძვირია, მაგრამ ყველას უნდა ყავდეს კავკასიური, ანუ ქართული ნაგაზი. მე ყოველ შემთხვევაში ქართულს ვეძახი. აი ამ უნიკალურ დარაჯს თავისი დიდი ბიოგრაფია და ისტორია აქვს და მის დაცვას, გამრავლებას ჭირდება სახელმწიფო პროგრამა. იმიტომ რომ და რატომ აი ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს, ესე იგი კავკასიური ქართული ნაგაზის მომავალზე, დღეს პროგრამა ეკომეტრში ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმებით. საქართველოში გავრცელებული კავკასიური ნაგაზის სახეობა გამოირჩევა სილამაზით, ჭკუით, ამტანობით, ერთგულებით, განსაკუთრებული ძლიერები არიან და ერთგულები. ასე ახასიათებს რუსი კინოლოგი ალექსანდრ მაზოვერი, რომელმაც 50-იან წლებში იმოგზაურა კავკასიაში და კერძოდ საქართველოში და ის ხაზგასმით აღნიშნავს სომხურ და აზერბაიჯანულ ნაგაზებს შორის განსაკუთრებით გამოირჩევა თურმე. რა მდგომარეობა იყო, რა ხდება ახლა, რატომ უნდა შევინარჩუნოთ და რატომ სახელმწიფოს ჩარევა ამაში ჭირო? ეს უნიკალური სახეობა, რომელიც არ არის სელექციით გამოყვანილი, ეს ბუნებამ შექმნა ასეთი სრულფასოვანი და დარწმუნებული ვარ დაინტერესდებით ამ თემით. ვისაუბრებთ, დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოს კინოლოგთა ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გია გიორგაძე. შეგვეხმიანეთ 2-40-91-92-240-92-92. იმედია გაინტერესებს, სად შეიძინოთ ლეკვი, როგორ მოუაროთ ამ კითხებზე, ბატონი გია გაქცემთ და არა მარტო ამ კითხებზე პასუხს და მოემზადეთ ეკოვიქტორინისთვის შესანიშნავი პრიზი გელით, ნიადაგისა და მცენარის მოვლა აღდგენის საშუალებების მთელი პაკეტი კომპანია ბიოაგროსგან, ბიოპროდუქციის მოსაყვანად. დაიწყეთ ბიომეურნეობა აი ამ საშუალებებით, მოიყვანეთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, ამით თქვენ ხელ შეუწყობთ ეკოსისტემას, ტემის ბიომრავალფეროვნების, განსაკუთრებით ჩვენი აგრობიომრავალფეროვნების შენარჩუნებას და რაც მთავარია, ჯანსაღი ქართული პროდუქცია არის გენოფონდის, ჯანმრთელი გენოფონდის შენარჩუნების. აი ეს ყველაფერიც თქვენთვის დააწესა: ორგანიკა, ფიტოკატენა, ლიპედინი, ორგანულია, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ და რაც მთავარია, ჩვენია, ქართულია, ჩვენი ქართული მეცნიერების მიგნებაა და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ არჩევანს გააკეთებთ მხოლოდ ქართულ პროდუქციაზე. გახსოვდეთ, თქვენს მიერ ქართულ პროდუქციაში გადახდილი თითოეული თეთრი ჩვენი ქვეყნის წარმოებისა და ეკონომიკის აღორძინებას ემსახურება. ხელს უწყობს თქვენივე თანამემამულეების დასაქმებას. გარსაცავი ზოლები იცავს ნიადაგს, უნარჩუნებს ნაყოფიერებას. ნაყოფიერი ნიადაგი კარგი მომავლის გარანტია.
პროგრამა ეკომეტრია პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმარი გახლავთ საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოს კინოლოგთა ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგაძე. ჩვენ საუბრობთ ქართულ კავკასიურ ნაგაზზე. დიდი მადლობა, მოგესალმებით ბატონო გია, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოდით დავაკონკრეტოთ, ეს კავკასიურია საერთოდ თუ ქართული ნაგაზია? და რა სახეობები ყვავდა და ყვავს? კავკასიური ნაგაზი, ეს არის ქართული, მაგრამ საერთაშორისო კინოლოგთა სამყარო ბასიცდობს როგორც რუსულს, იმიტომ რომ მოგეხსენება სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ. იმიტომ რომ მეცხვარულა ძაღლი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, განმარტა სულხან-საბა ყორბელიანმა თავის გამოთვლით ლექსიკოში, რომ ეს იყო თარტი. Ну, ახსენა გქონდა რამ ხელა იყო მუხლამდე უნდა მოდიოდეს ჭედილას ხელა უნდა იყოს, ну, ეს თავისი სტანდარტი იყო, ასე ვთქვათ. შემდეგში როცა საბჭოთა კავშირმა არა მარტო კავკასიური ნაგაზი სპორტის ბევრი სახეობაც და ცხვარიც, ქართული და ცხენიც და ფუტკარიც კი მისაკუთრად დაარქვა რომ კავკასიურია, იმიტომ რომ მისი იყო ყველაფერი, აქედან გამომდინარე მიუხედავად იმისა, რომ გავრცელების არეალი იყო კონკრეტულად საქართველოს ფარგლებში. იცით რა, საქართველოს იყო, კავკასია ხო ჩვენ მარტო საქართველო არ არის, კავკასია ვართ, ბევრნი. მრავალი ერი არის. მაგრამ თვითონ მაზოვერი რო ახსენეთ, მან აღწერა არა მარტო სომხური და აზერბაიჯანული, მან აღწერა ყველა თავისი დაღესტნურიც. დაღესტნურიც, ჩეჩნურიც იყო, თვითონ საქართველოს იყო კახური ტიპიც, კახეთის გერგეთულიც, ყაზბეგის გერგეთა ყაზბეგი რამდენიმე კილომეტრი არის. მაგრამ შემდეგ კომში ყოველს თავის ღირსება დადებითი თვისება და უშად ზოგი იყო აწოწილი მაღალი თათი ნაკლები, მაგრამ ბოლოსში რეზუმე გააკეთა რომ ყველაზე ლამაზი მათ შორის მე წიგინი თქვენ წაგაკითხეთ, თვითონ რუსები წერენ, კრასნოვსკაია წერს ამ ყველაფერს, თვითონ დაწერა თუ არ ვწდები 2000 წლის დასაწყისში, შემდეგ კამათის ხომები და მაგ ადამიანთან ქალბატონთან, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს რუსულს, თვითონ დაწერა რომ ესე იგი 53 წელში სტანდარტი რომ დაიწერა მაზოვერის მიერ, დღესაც ის მოქმედებს და დაარქვა რომ ეს არის წარმოულობა რუსული. და რატომ? რუსეთის კინოლოგიური ფედერაცია საქართველოს კინოლოგიური ფედერაციაზე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი გახდა დაახლოებით 6 თვით ადრე. აქეთან გამომდინარე რუსები მოხვით თუ ლადი კავკას, ლადი მირ, ყველაფერი ლადი უნდოდა და ეს ჯიშებიც რომელიც იყო მანამდე საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ქვეყნების, მათ შორის ქართული, ეს კავკასიური ნაგაზი და უშათი შუაზიური ნაგაზი, უშუაზია ხუთი ქვეყნა რესპუბლიკა იყო მაშინ, ყველაფერი მიისაკუთრა მან, უკრაინული იუჟარუსკაია ჩარკა ქვია დღეს რუსულა, ყველაფერი მიისაკუთრა და მან დაერეგისტრირა. Ну იყო ჩაღა, ესე ვთქვათ რა. 98 წელს 97-ში ჩვენ გავხდით 6 აგვისტოს საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი და 6 თვეში წამოაყენეთ პრეტენზია რომ რატომ უნდა იყოს მარტო რუსული, სტანდარტში არის ყველაფერი იგივე, უბრალოდ ერთი პატარა წყარი აქვს რომ წარმოშობა, ესე იგი წერეთ რუსული. და ჩვენ ჩავედით მაშინ მოსკოვში 98 წლის 13 სექტემბერი იყო მახსოვს, სადაც შეიქმნა მაშინ კავკასიური ნაგაზის საერთაშორისო ორგანიზაცია შეხვენით და ერთ-ერთ ვიცე-პრეზიდენტად ამირჩიეს მე. ერთ პრეზიდენტი იყო რეზო ხომასურიძე და ჩვენი კვიდრი ქართველი, რომელიც შემდეგ გადასახლდა იქ საცხოვრებლად. და ეს შევთანხმდით, მაგრამ 6 თვე გაძლო ამ საერთაშორისო შეთანხმებამ და შემდეგ ისევ ამოგვაგდეს, იმიტომ რომ ფლობელები, საჭის ფლობელები ამ ჯიშებზე, რაც ჩამოთვალე, არიან რუსები სამწუხაროდ. ამის უკან წართმევა არ ვიცი ჯერჯერობით. რამდენად შესაძლებელია? რამდენად შესაძლებელია? სხვა საკითხი არის, რა გოგოჩნია კიდე ჩვენ? რა დაგვჭა, რა იყო? არა, ეს უცეთ რა არის, ამაში ცუც, რა თქმა უნდა, ვხედავ, მაგრამ ჩვენი ქართულის დაუდევრობით შესაძლებელი იყო, რომ ეს ჯიში ჩვენ არ მიგვიღებს და ამისთვის იყო შესაძლებელი. იყო ერთი პერიოდი ძალიან დიდი დეფიციტი იყო, ეძებდა ყველა. ესეთი ადამიანი დღესაც საქართველოს თბილისში ცხოვრობს, ირაკლი ოკროშიძე, რომელმაც ამ საკითხით დაინტერესდა მაშინ, 27-28 წლის ბიჭი იყო მაშინ და ნახალოყაში ცხოვრობს ეს ადამიანი და დღესაც არის ამ საკითხით დაკავებული, სამწუხაროა რომ სხვადასხვა ორგანიზაციებში გვიწევს მოღვაწეობა, მაგრამ ჩვენ მეგობრობთ და გვაქვს კარგი ურთიერთობა და მან დაიწყო ამ საკითხზე ზრუნვა, ყავდა ეხლაც მახსოვს ძუები ლარისკა და იოლკა ძუები ეს ნოვოსიბირსკიდან თხარცდები ციმბირიდან და მერე შემდეგ ყავდა ხვადი ესეთი პირატა. Ну ეს პირატა იყო უდიდესი აღმოჩენა ჩვენთვის. შემდეგ ეს პირატა მოხვდა ისაც ციმბირში უკან დააბრუნა
იქნა და იქიდან შეიქმნა ბევრი რამ. პირადად იყო დამფუძნებელი, დამარსებელი ქართული კავკასიური დაგას გენეალოგიის. Ну, მერე გამგრძელებელი. გამგრძელებელი გამოჩნდა ბუკა ქვეყანაზე, ეს ცნობილი ძაღლის სიმბას мама და ასე შემდეგ, ხო. შენიერი იყო მერე აჭარაშიც. აჭარაში ხო იყო საერთოდ გენეალური რამე, გენეალური რამ მოხდა ბატონ მასლანაბაშიძე ეს გააკეთა მშენებლობის პროცესში. როცა მეკითხებოდა გვერდში ვედექი და სულ მინდოდა იყოფილიყავი, რომ ესეთი უნიკალური ძახსაშენი საქართველოში აღარ იქნება ნამდვილად, გამურიცხული არის. რატო გაანადგურეს? უკაცრავად ახლა იქნებ გადაუხვე ცოტა, მაგრამ შეგვენარჩუნებინა რა მოხდა. ხო, ნუ ახლა იქ რაღაც საბაშო გაკეთდა, თუ არ ვცდები, 15 ჰექტარზე იყო ეს გაშენებული, 600-700 გზივ მეტრამდე ქონდა აუზი გაკეთებული, ნუ სანაჩვეულებელი. ძაღლებს ევარჯიშათ, აი სურვის მხრივ რა და შემდეგში როცა ასლანა წავიდა, მე ბატონი ასლანი უფრო სწორედ წავიდა, შემდეგში მე შემოთავაზეს, რომ აი ძაღლიანა თუ ყველაფერი წაიღეო, მოჭერიო და წაიღეო ტერიტორია და ნუ რა თქმა უნდა მე არ ვქენი, იმიტომ რომ რა ბედი ეწიათ იმ ძაღლებს? ძაღლები ვერ გეტყვით, ვიცი, მაგრამ არ ვიტყვი. დარიგდა, შენობაც დაიშალა და განადგურდა საერთოდ რაღაც კერძო ინტერესებში გამოიყენეს. მე პირადად ორჯერ ჩამიყვანეს ბათუმში და არც ერთხელ თანხმობა არ ვითქავს. შემიძლია ყველაფერი მე ჩემთვის წავამეღო და სადმე მიწამეშობა და გამეკეთებინა, მაგრამ ამას კიდე ორი მიზეზი გამიტო, რომ თანხები ჭირდებოდა და მეორე რომ ადამიანი ესეთ кайრამი აშენა და მე თუმღებლობდი მონაწილეობას, მე მას ვერ დავშილი და არ მივიღებდი მონაწილეობას არც ერთ შემთხვევაში და ეგრეც მოიქეცი. რა შეიძლება კიდე ქართული ჯიშს, ხო? აი რა ჯიშები ყავდა და ყავს. ყავდა და ყავს კიდევაც ესეთი დაბალბეწვიანი კავკასიური ნაგაზი, ჩვენ მას ესე მოვნათლეთ, ქართული მთის ზაღლი, რომელიც არის ყაზბეგური, ძირთად იყო ყაზბეგში გავრცელებული და არის კიდევაც. ძალიან კარგი ცხოველი არის და მაგრამ ეს ზაღლი ჯერჯერობით არ არის ესე ვთქვათ რეგისტრირებული საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ეს რეგისტარია, რა ჭირდება რეგისტრაცია? ძალიან ბევრი ჯერჯერობით სწორი ჩვენი აი მოყვარულების სწორი მიდგომა, სწორი გამრავლება პირველ რიგში. არის ესეთი მიდგომა გქონდათ რომ ძაღს კარგად ეჩხუბა, ძალიან ბევრი არიან, უბრალოდ გვარშველი და არ დავასახელებ იმ გამოს, იმის გამო რომ უხერხული არის, შუა აზიურ ნაგაზებთან რთავდნენ, ანუ ჩხუბთან. ხო, იმიტომ რომ კარგად ეჩხუბა შემდეგში. აქედან გამომდინარე, რიგი ძაღლები უკვე იყო გაურებული. დიახ, გაურებული რომ აი კავკასიური და ქართული ნაგაზიც იყო ეს ფთის ძაღლი და იყო აზიურიც. ანუ შემდგომში ის ძაღლი შემდგომში რაჯიშთანაც დაერთვებოდა, იმ რჯიშს მოგცემდა. ანუ აქ ეხლა თუ არის ეს დასაწყისი, ახლიდან არის დასაწყისი ქართული ნაგაზის აი სელექცია. გამოყვანა აცელი. გამოყვა, ეს უნდა გამოიხშიროს ის რაც საეჭო არის. სუფთა სისხლის რომ გამოყვა. არ იტყეს სუფთა სისხლის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამ საკითხს კინოლოგიური ფედერაციაში ხელმძღვანელობს თემური ცაგარიშვილი, რომელიც აი მხოლოდ ამ ჯიშზე ორიენტირებული და სხვა დაუშვათ არც არაფერი არ აინტერესებს. მაგრამ ამისათვის საჭირო ეხლა წარმოიდგინოთ და კიდე ერთ ნაგაზზე ერთ ზაღზე ვიტყვით, ქართული მყეფარა, ანუ ლაიკა, რუსულად რომ მოვნათლოთ, ლაიკა, რომელიც იყო გურია აჭარაში გავრცელებული, რომელიც იყო კვერნის ზაღლი. ეს ჯიში გამოირჩეოდა თავისი უნიკალური თვისებებით. თუ კვერნას დაინახავდა, ის შიერი მოკვდებოდა ყეფით, სანამ პატრონს არ გააგებინებდა, რომ აქ არის ეს შენ რასაც ეძებ. შემდეგში ეს კვერნაზე ნადირობა აიგზალა და შესაბამისად ინტერესი ნაკლები არის ამ ჯიზე, მაგრამ სახეობაც გაქრა? არა, სახეობა არ გაქრა. საბედნიეროდ ესეთი ლამაზი ადამიანები არიან აჭარაში, გურიაში, სოფელ მაყვანეთში, ბატონი ილო, რომელსაც ყავს რამდენიმე ეგზემპლარი და ისიც ითხოვს შველას, რომ რა უყოთ, როგორ გავამრავლოთ, როგორ გადავარჩინოთ ეს სახეობა. ბათუმში წაყავთ რამდენიმეს და ესიც რა არის, როცა თურქეთმა წაიღო საქართველოს ნაწილი, აჭარის ნაწილი. უკაცრავად ზარია, ბალოდინებთ, ბატონო, გიგავძლ გისმენთ. მოგესალმებით, ალბათ ბარბარე. გამარჯობა. ალო, ისმის? დიახ, დიახ, ეთერში ხართ. დიახ, მოგესალმებით, ბატონო გიორგი და კი კერძო ძალიან ისეთი არაჩვეულებრივი ეგზემპლარები აქვს ის უდიდესი პიეტა და იგივე სინას мама უკა, რომელიც არაჩვეულებრივი ჟღალი ფერის ზაღლი იყო და ეს უკვე კაი შეეთობა წარმოადგენს, მე მგონი შეიძლება აღარ შეგვხვდები მსგავსი სილამაზის ზაღლები. იგივე იყვნენ ცნობილი მოხო ჩუბაირობზანე, ხოდას შვილები, აფთარა, ჯუდა, ძალიან კაი ზაღლები იყო, დიდი ბოჭა, პატარა, ჯრენა, რა თქმა უნდა, კი ყველა რუსულად ჯიგირინოს როზა არაჩვეულებრივი ზაღლები იყვნენ და აი რა მაინტერესებს, ხო აი ეს რა რო ბზანეთ, იგივე ეს
თურქული, აი ხა რას ეძახიან, გაგა გაბალას თუ რაღაცა ისეთს ეძახიან, განგალს მე მგონი. ეს შტერი ძაღლი გამოიყვას მაპატეთამ რადიოსონელებთან ერთად. არაფრად უარ გისი ძაღლი რომ გისმენ. და კითხვა თუ შეიძლება. დიახ. ანუ აი ხაზბეგურიც ზუსტად აი მაგ გადაჯვარებაზე იყო საუბარი, იგივე აზიურთან რო კარტე ნამდვილად ხაზბური. ეგრეთ წესებული აი ხალხში მაგრამ კუდალას უცხია ხაზბეგური ნაღდი ქოსა კუდალა. აი ეგეთი ძაღლი რო თქვა ვიშოვო ისე კონკრეტ ნაგაზები მყავდა. უბრალოდ აი მე სად უნდა იმასნა როგორ რა უზანა ბატონო კი სად უნდა დავაფიქსირო როგორ უნდა იმასნა რომ ნამდვილი ქართულობა შეუნარჩუნო და ანუ ასე თქვა ეროვნული ეს ხაზი გავატაროთ ბოლოდე ფული დავრჩეთ რა თქმა უნდა. დიდი მადლობა გაიხარეთ ეს. კი ბატონო პასუხი. კიდევ ერთი სვენელია მე მგონი თუ გაითიშა. გაათიშა დიდხანს გველოდებოდა კიდევ ერთი გისმეთ ბატონო გია უპასუხეთ. აი ისევ ეს პრობლემა რაზე ჩვენ ახსოვროდით ხომ? პრობლემა სამწუხაროდ ბევრი გვაქვს, იმიტომ რომ აი მე სულით გულით დედით, მამით, ბები და კიდე იმით ვარ ქართველი და თქვენ თქვის ერთოს ყველაფერი ქართული მომწონს. განა არ ვიცი რა ნაკლავანება გვაქვს, მაგრამ ჩვენ ქართველებს არ გვიყვარს არ გვიყვარს აი ცხოველის ზოგადად უფრო კარგი მოვლა. ცხოველის მოვლაში გონია რომ აი რაც უფრო კარგად ვაჭმევ, გავასუქებ, ეს არის ცხოველის მოვლა. როცა ცხოველი გიყვარს, შენი ძაღლიც უნდა გიყვარდეს და სხვისიც. აბა ვის უყვარს ძაღლი? ვის უნდა უყვარდეს? ეს თქვენ აი ეს ძაღლის პრობლემა. ძაღლი უნდა უყვარდეს ადამიანსაც, მე მგონი. თუ სახელმწიფოსაც კი უნდა უყვარდეს, თუ ეს ხოლო კონტექსში ვთქვათ, მე ინტერესებული უნდა იყოს. ო, ეს უკაცრა, ჯერ პასუხი გაიცით და მე ამაზე საუბარ ძაღლი? არა, აი რადიოსმენელს გაიცით და ხო, ნუ სად უნდა შეიძინოს პირველ რიგში არა ქუჩაში. მეორე რიგში იმას, ვინც კარგვისაც კარგად ესმის ძაღლი. საქართველოს კინოლოგი ფედერაცია შემოდის ბევრი კლუბი, დაახლოებით 12, რომელიც ასე ყოს წარმოადგენლობა კიდე ქუთაისში და ბათუმში. შესაბამისად, კარგი იქნება მცოდნეს და მიხვიდეთ. ახლა ალბათ პიარი გეომივა, რომ გითხრათ ამისგან და იმისგან იყიდეთ. მოგმართეთ საქართველოს კინოლოგი ფედერაციას პეკინის 39-ში და თქვენი დაგაკვალიანებთ, რა გინდათ, როგორ გინდათ, მაგრამ ქართველს როგორ უნდათ, იცით? ეს პატარა შედარებას გავაკეთებთ, რომ მინდა ახლა ვიყიდო კარგი მანქანა, ნუ რომელი Mercedes, Mercedes მინდა და ვიყიდო $500. ნუ ხო არ გამოვა არანაირად? არ გამოვა. არ გამოვა. ნუ საქართველოში ვიცი რომ ჭირს თანხა, ხელფასები ჭირს, მუშაობა ჭირს. შემდეგ ზაღლი რო იყიდე, იმას უნდა შენახვა. იგივე კარგ მანქანას რო იყიდე, იმას ხო საწვავი უნდა, ის უნდა 1000. კარგი საწვავი უნდა, ხო? ამას ჩვენ ვერ თვლით ზოგ შემთხვევაში. ამიტომ ვიდრე გადავწყვიტავთ რა ჩვენ გვინდა კარგი ზაღლი, პირველში უნდა კონდეს ეზო. მოწყობილი უნდა ქონდეს ნორმალური შემოსავალი, მიხედე. უნდა მიხედე და ყובה უნდა, მithumades დასაწყისში ლეკობის დროს უნდა აცრა რევაქცინაცია დაუშვათ იქ მკვენარებზე ბზოლა თუ გაზაფხულიდან, აი ახლა გაზაფხული არის დაუცილებელი არის, რომ მიხედო და შემდეგ უფრო გაცილებ ძვირიჯდება, თუკი ამას არ მიხედოთ ვეტექიმთან, იმიტომ მომსახურება საკმაოდ ძვირიღირს. ბატონგია, უკაცრავად, მაგრამ ეს ძაღლი, ეს რომ რაზეც ვლაპარაკობთ ახლა, შესანიშნავ არაჩვეულებრივ, რა ვიცი, პიროვნებას დავარქმევდი მე, იმიტომ ძალიან გონიერები მე მთელი ბავშვობა ასე ძაღლთან მაგ გატარებული. აი ამისთვის დედაქალაქი ვარგა საინტერესოა. მე მახსოვს ჩვენ პაპას ნათქვამი, რომ ამას დიდი გასადევარი ჭირდებაო. ან უნდა ირბინოს, რქონი არ მოიკიდოსო. უკაცრავად მოვლა ჭირდება. არ არის ძნელი მოსავლელი მე ასე. სიყვარული ჭირდება მანდ. არა, სიყვარულის გარდა იმდენი რამე ჭირდება, სიყვარულის პირველ რიგში. ეს ადამიანი სიყვარულთან ცხოვრობს და დადიოდეს. და როცა ცხოველთან არის ლაპარაკი, ხო კონკრეტულად ვინ ვისი სპეციალისტია? ნუ ამ შემთხვევაში ავიღოთ ძაღლზე ლაპარაკი, ხო ჩვენ ენდემურ ჯიშზე.
აუცილებელი არის ხლა ხალხმა იყიდა დაჩები და უშად კარგად ცხოვრობენ და იმ ზოს დაცვა უნდა ხო მე მესმის რომ ყავდეს კარგი ნაგაზი რატომაც არა მაგაში ცუდი არაფერი არის ერთადერთი ბიზნესმენი მოვიდა ერთ-ერთი ბიზნესი დიდი ხნის წინ და მითხრა რომ 10000 დოლარიანი ეს მომპარესო რა ქვია რაღაც დაცვები კი მყავდაოდა მე აღარ მინდა ის დაცვა და ორი ძაღლი მომეცი თან დამეხმარე ვისთან გავწდა უნდა დაიწყო აღარ მჭირდებოდა და დაიწყო ძაღლები ესე იგი გამოყენება პოვა დიახ. ზარია. ზარია, დიახ, მოგაცრავად, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ერთი ორი კითხვა მექნება თქვენთან. კი ბატონო. ბუნების დაცვის საზოგადოებასთან კინოლოგთა კლუბი იყო და მაგალითად კელიძე იყო ეგეთი ბატონი. კონდომარე. კი, დიდი ხნის წინ იყო ეგ. ცოცხალია თუ არა? ვერ გეტყვი ჩემო კარგო, ვერ გეტყვი. და მეორე კითხვა, რატო არ ახსენებთ მერაბჩქუას ეს, რომელმაც გაზარდა სიმბა? Ну, ეგეთი ბევრი არის ქვეყანაზე, რომელმაც кайძაღლები გაზარდა. ის ჩემპიონი იყო მსოფლიოში. კი ბატონო. ჩემპიონი იყო, კი, გეთანხმებით, მშვენიერი ძაღლი იყო, მაგრამ კიდე იყო ბასბაჩი მსოფლიო ჩემპიონი. აჰა. ასლან აბაშიძე ძაღლი მე არც ერთი მსოფლიო და არც მეორე. გარდით, ასე რომ ბატონგია, მე მინდა გავაგდელოთ ახლა ამაზე საუბარი. აი, რა ჭირდება, როგორ უნდა შევარჩიოთ თქვენ ამ საუბრობით ძაღლები? ვიღაცას ყაზბეგში ჭირდება, მე როგორც ვთქვი, დასავლეთ საქართველოსიც იყო ნაგაზი წარმოდგენილი, კახეთში სხვა, აი, როსა შეიძლება ამ ლეკვების შოვნა და რანაირად შეიძლება გამოაცხადეთ ეს? პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რისთვის გვჭირდება. აჰა. თუ გინდა უბრალოდ დასაბმელად 2 მეტრიან ჯაჭვზე, რა თქმა უნდა, ძვირიას არ ვიყიდით. Ну, а იყიდო ადამიანმა უბრალოდ უნდა დაიყეფოს ეს ეზოზაღლის დაიყეფოს ეს ეგრეთ წოდებული ბაცანწალა. თუ ჩვენ გვაქვს ესეთი მიმართულება, რომ მე თვითონა შევქნა, გავამრავლო, ან ზოგს ბიზნესი აქვს, ამაში ცუდი არაფერი არ თუ ბიზნესი. ხო, პირიქით დეტა იყოს, რომ უცხოელები, რომლებიც ეზიარებიან ამ ჯიშს, ანუ აქვთ ურთიერთობა მოსწონთ მას, მიყავთ და კიდე მიყავთ და წაიყვანონ, მაგრამ საქმე ისე რომ გაიშვიათება არ უნდა მოხდეს საქართველოში. არც არის ეგეთი დინება, რომ გაიშვიათება მოხდეს საქართველოში. ჩვენი პირველი მიზანი არის საქართველოში აღდგეს, ბუნებაში, ცხვარში აღდგეს ის, რაც იყო, რითაც მოგწონდა ჩვენ თავი ადრე. მართალი, აი, სხვა შეიძლება მე რომ წავკითხე, გადავხედე მასალას, ეს მარტო მეცხვარესაც ძნელად ვეძახ, დაუძახებთო. აი, რისთვის არ კიდე საჭირო გაუნდა მეცხვარეობა სად არის განვითარებული? ძალიან უჭირდათ მეცხვარეებს თავის დროზე. მე 80-იან წლებში 300 მანეთი ღირდა ერთი ლეკვი და არსად არ არის უჭერდა. დიდი ფული იყო. ახლა დღევანდელ 300 დოლარზე მეტია ეს, ხო? აი, მე მაინტერესებს, რატო უნდა ყავდეთ მეცხვარეებს და სად უნდა ყავდეთ ეს ძაღლი, რომელიც მეორე მსოფლიოში ყავდა წაყვანილი, არაჩვეულებრივი ძაღლი იყო. დღეს რატო უნდა გავამრავლოთ და ყავთ თუ არა მეცხვარეებს? მე ამაზე დავრეკავთ ალბათ და რატო ჭირდებათ მეცხვარეებს ამაზე ბატონ ბექაგონაშვილი გვეტყვის, მაგრამ მე თქვენი პოზიციაც მაინტერესებს. კი, მე პირადად ჩემ სუბიექტურ აზრს გეტყვით, რომ ჩვენი ქვეყანა არ არის შემოულებული რაღაც წითელი ხაზით საზღვარი. გვაქვს ისეთი ადგილები, სადაც საზღვარი ფაქტიურად არ არსებობს, იმ გაგებით, რომ არა გუშაგი არ დგას იქ. ჩემი აზრით მეცხვარე ცხვართან ერთად და მეცხვარე ძაღლთან ერთად ეს არის მესაზღვრე. სუსაზღვრე რეგიონებში. კი, ესეთი შემთხვევა იყო, როცა 1-2 წელიწადი ვერავიდა თავის мама პაპესეულ ადგილას, ესეთი მეცხვარე თავის ხვართან ერთად დაახლოებით 3000 სულიყავ და 2 წლის მერე დახვდა იქ სხვა უცხო ტომის წარმომადგენელი და ვისთანაც მოვიდა სერიოზული ჩხუბი. ამიტომ მეცხვარეს მე მაგალითად თავრობის წარმომადგენელი იყო, ცოტა სხვა მას დატვირთვასაც მივცემდი, რაღაც ავახალისებდი ან იქ რაღაც დავეხმარებოდი, თუნდაც იმ ზაღლის კუებით ხელფოს თუ არ მივცემდი, კუებაში მაინც დავეხმარებოდი, რომ ის ზაღლი თან შეინახავდა, დაიცავდა უცხო ქვეყნის წარმომადგენლებისგან ბუროტატებიან და გლისგანაც თავისთავად და 1000 ანგლიების შემოსევას უჩივის ყველა. ჩვენ ახლა ეთერში ბატონ ბექაგონაშვილი გვერდება მეცხვარეთა ასოციაციის სამწუხაროდ ყოფილი და ამჯდომარე, მაგრამ წევრი მაინც. ბატონ ბექა, მოგესალმებით. გამარჯობათ. ბატონ ბექა, ჩვენ ახლა საუბრობდით, თქვენ ნაწილი ალბათ მოგვისმინეთ და იცით ალბათ, აი, თქვენ ქართული ნაგაზები მეცხვარეებს ჭირდებათ თუ არა და იმ რეგიონს ჭირდებათ თუ არა და აი პრობლემა არის თუ არა? მოგესალმებით, მივსალმებით თქვენ მსმენელებს. რა თქმა უნდა, ძაღლი ასე ვთქვათ, თუ შევს თუ
ჩუშები ეძახიან უჯამაგი რომ წევსებს ხო აღდეს და სამგრძელოს არსებობს ეგეთ რა უჯამაგი რომ წევსიო ხო არაფერი არ უნდა ძალიან აქ საჭირო ეს არის ანუ ზაღლი ყველასთვის ჩვენთვის უბრალოდ რატომღაც ამ ბოლოს აი ჯიშ ზაღლებისას აი რაღაც ახლა აა ვიცი თქვენი სტუმრ შესახებ რა ხალხი აკეთებს სათქმელს ბევრი ყურადღებას არ აქცევს და პირიქით რაღაც ისეთი წარმოდგენა იყო რომ ზაღლს ამ კავკასიურს სასწაული ჩამაჭირდება და რაღაცა ისეთი მითები დადიოდა რა ანუ თოცა პირადად ჩემი მაგალითი ჩემი და თქვა რომ ასეთი ეკონომიურად მჭამელ ზაღლი მე მეორე არ მეტახია ნამდვილად ასევე ძალიან კარგი თვისებების მატარებლები არიან არიქციან ადამიანებს რაც ყველაზე მეტი მნიშვნელოვანია მაგრამ აი ერთ-ერთი ფაქტია თქვით რომ ის იყო ხობო მოკვდა მინდორში და სამი დღე გაუხენა ჩვენმა ერთმა ზაღლმა უბრალოდ ესე ნაჩუქარმა რა კავკასიურმა სანამ არ მივედით და არ იმოსკენ სამი დღე და გამე მინდორში იწვა ამას ბევრი არაკეთ რა ხდება ზაღლთან ხოლმე ეს შეხება მაგრამ რაღაცა ეს თულა გენეტიკაში აქვს თუ რა ყურადღებიანობა არ ვიცი რა დაუბრალოდ მომრავი გაიცესება ბატონ აქედან გამომდინარე ჩვენთვის ძალიან ხა მე პირადად ძალიან აღარ შეფასებას ვაძლევ ამ ჩვენ კავკასიურს რასაც ჭირდებათ თუ არა აი ბატონ ბექა განსაკუთრებით ემოთ რაი აი გინდათ თუ არა აუცილებელია ესა აუცილებელია აუცილებელი რა თქმა უნდა და რატომ გეუბნები დიახ იცით რომ აი თუ მე ეს ბიომრავალფეროვნების სხვადასხვა პროგრამა მუშაობს საერთაშორისო ორგანიზაციები მუშაობენ რატო არ შეიძლება ამაზე სახელმწიფოს დიდი თანხა გამოიყოს პროგრამა გაკეთდეს რომ გაკეთდეს ნუ უბრალოდ შევინარჩუნოთ ეს ჯიში აი ამიტომ გეკითხებით. არა, საერთოდ მე ერთი რამე რომ ჯიშის შენარჩუნება როგორც ასეთი აი ბევრ რაღაცას თქვათ ისე არ ვემხრობი ხოლმე რომ რაღაც იმიტომ შევინარჩუნოთ და პოპულარიზაცია გაუწიოთ რომ თქვათ ქართული არა, იმიტომ რომ თქვათ თანამედროვე ტექნოლოგიები მოითხოვს რაღაცა ცვლილებას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ზაღლი კონკრეტულად გამოცადეთ მე გამოვიცდია და რამდენიმე კაცი ვიცი სხვებიც ისეიფონაძე აგურელა და ასე შემდეგ ვის ძალიან კმაყოფილები ვართ ძალიან კმაყოფილები ვართ ამ ზაღლებს რა და ერთადერთი რაც წუნია აქვს ასე თქვა ისეთ რო დიდი ტანის გამო სიარული უჭირთ ხოლმე გადარეკვის დროს უცა დავდივართ რომ დანარჩენი ამ ზაღლებს მე ვერანაირი პრობლემა არ შე ვერ დავასახელებ რა რაღაცი თუ კმაყოფილი ვარ და რაღაცა რა ამიტომ წარმოებაში ასე თქვათ ხო საქმიანობაში ამ ზაღლის გამოყენება არის ეკონომიკურადაც გამართლებული და ფაქტია რომ მართლა კარგად მუშაობენ საქონელთან და აქედან გამომდინარე ვემხრობი და აუცილებლად უნდა იყოს ეს ზაღლი უფრო მეტად ენერგიული იქ სადაც მისი ბუნებრივი განვითარების და არეალი და ზონა არის რა ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბექა ჩვენ მე დიდი მადლობა ბექა გონაშვილი გვერთვებოდა ერთით საძოვრებიდან უკვე ნდოლი დამთავრებული აქვს და მე მისაქმე აქვს თორე და ვერ მომიდა აიქნა ერთი მე ცხარი ახსენა ბატონე გულელაური საიფონი ეს არის დაახლოებით 80 წელს მიგაკუნებული 78 წელს უნდა იყოს ახლა რომელთანაც ჩვენ დაახლოებით 16-17 წელია გვაქვს ურთიერთობა და ზუსტად ამ ექსპერიმენტებს ვატარებდით ჩაკოდა ლეკები იქ ზდიდით და შემდეგში კი ზოგი ისეთი დიდი იყო უჭი და გადაადგილება მაგრამ ზოგი უმეტესობა იყო ისეთი შეკორული რომ ესე იგი თავის საქმეს პირანთად ასრულებთ მე რამდენიმე ღამე ვარ იქ დარჩენილი რამდენიმე წლების განმავლობაში და ღამე არ დაგაძინებენ სულ სადღაც თუ რამ გაიარა თუ გელბა თუ ვინმე უცხო არაფერი არ გამოეპარება არაფერი არ გამოეპარება ხელი ღამე ღვიძავთ დღისით კი ბატონო თავისუფლებას აძლევენ რომ დაიძინონ მსმენელია ბატონ გეგისმენთ
გამარჯობა, მოგესალმებით. ნამდვილად საინტერესო თემაა. აი ვიღაცა მერტმა თქვენთან აღნიშნა, რომ ტექნიკური პროგრესი და მეურნეობის განვითარება განაპირობებს ძაღლების ჯიშებს და აი მაგალითად მაინტერესებს თქვათ როგორ არის თქვათ მაგალითად დღეს საქართველოში თქვათ მაგალითად აი აეროპორტებში ან და საბაჟოებში ძაღლების გამოყენება ნარკოტიკებს და სხვა ინიქში შემოთანსან დაკავშირებით თუ არის ესეთი სახის ძაღლი როგორ თქვათ მაგალითად გამიჭერო არისო ძაღლის შაბაკა ლაიკისა და ტურიზმის და მე რეკიდე აი როდესაც კატა მიწისძვრების კატასტროფების ან და სხვა ტერორიზმის ძინანდა თუ ისე განაგმის განაგმებელობა თვითონ ძაღლებს და პირატები შეგეთ მომეხნევა პირატა ჩემთვის ყველა და აი სოფელში თქვა რომელი შეიძლება შეიძლება უფრო გამოიხსენო თუ არ ზედლა თლად ვარნიაშკარი ყოს და არც ასე ძვირად ღრებული დიდი მადლობა ეგ მესაზღვრეების საქმე არის მალინოა უმეტესად ესეთი ჯიშია მობილური თქვირეკავს უკაცრავად ვიღაცა გაწყვეტინებ და მე რადიოსმენელი საყვედურობს დაამთავრებინეთ მაგრამ რადიოსმენელს გველოდება გისმენთ გამარჯობა და საუბრია გავშიგებით და ეს ზუდით და მაგაც პოზია 6 ჰექტარზე ხოდა სადარაჯოდ მინდოდა ისე როგორც ასე ძაღლი ოღონდ აი ამ კავკასიურ ნაგაზზე მაგ რაღაც ჩინიჩი ეს მინდა რომ ვიყოლიო და მინდოდა დედალ мама რომ მეც არქე რომ ყავდეს გამრავლდეს და ასე რომ ვაჩკო ვინას ვინც ამას მართლა მოულიდა და შეიძლება რომ ნამდვილად კავკასიურ ნაგაზზე მე რომ ვიხეთ აი ნამდვილად ტელეფონში და მე გამოაცხადეთ ბატონკი აი ახლა რომ გავთიშავ მე გამოაცხადეთ მე ჩავთავ და გიდგელოდეთ როდის გათიშა გისმენ გაითიშა უკვე გამოაცხადეთ. ეს არის ოფისის ტელეფონი, საქართველოს კინოლოგიური ფედერაციის ოფისის ტელეფონი 2-37-02-59. ნებისმიერ კითხვაზე ჯიშიან ძაღლებს აცხებათ დაგვირეგეთ. თქვენ ტელეფონით გამოაცხადეთ. არა, მადლობა, კი ბატონო. რა შეიძლება პირველ ადამიანს უნდა გავწევ პასუხი? ესე იგი, მესაზღვრებს აბსოლუტურად სხვა ის დატვირთვა აქვთ და მათ ყავთ ესეთი ჯიშია მალინო, რომელიც ძალიან კარგად მუშაობთ, მუშაობს ამ გამნაღველებთან და ჩვენ მათთან ურთიერთობა საერთოდ არ გოგოჩინა, ხანდახან თუ გამევილიან ხოლმე გამოფენაზე მიიღებენ მონაწილეობას. რა შეიძლება დასაცავად, რა თქმა უნდა, ნაგაზი ნებისმიერი გნებავთ გერმანული ნაგაზი გააჩნია, რას ვეძებთ, როგორი ხარისხი გვინდა. ძაღლები იყიდება 100 ლარიდან დამთავრებული ძალიან ბევრი არ ვიტყვი რა. დიდი ბატონო, აი ხო თქვენ გამოფენები ახსენეთ. თქვენ რა გჭირდებათ იმისთვის, რომ ეს გამოფენები მოეწყოს და კონკურსები მოეწყოს ისეთი როგორც არის, ეს არის ძალიან დიდი მასშტაბის ძაღლი, ხო, რომელსაც შეიძლება მსოფლიო ჩემპიონიც გახდეთ ჩხუბში, დარაჯი და შემდეგ. არა, ჩხუბი ჩემპიონი შოუ. ჩხუბი არ შეიძლება, ხო, მეც მაგის საშინელი წინააღმდეგი ვარ, მაგრამ აი კავკასიურ ნაგაზს როგორც ეკადრება ისეთი იმდონის გამოფენები და კონკურსები თუ ტარდება თბილისში და ტერიტორია თუ გაქვთ თქვენ, იმიტომ რომ მე მინახავს საერთაშორისო კონკურსები, სადაც არის ძალიან პრესტიჟული თავის ტერიტორია, თავის დარბაზი, თავისი ყველანაირი ინფრასტრუქტურით. საქართველოში თუ არსებობს ასეთი? იმდენად ამდენად გახლავართ საერთაშორისო ორგანიზაცია, ჩვენ საქართველოს კინოლოგი ფედერაცია, ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ წელიწადში რამდენჯერმე ჩავატაროთ გამოფენა. და რა ხანს კავკასიურ ნაგაზი არის უკვე რეგისტრირებული როგორც ჯიშიანი ძაღლი, განსხვავებით ყაზბეგური ნაგაზისგან, სამწუხაროდ განსხვავებული. აქედან გამომდინარე, ისიც ღებულობს ერთად დაახლოებით 500 ჯიშია რეგისტრირებული მსოფლიოში ჯიშიან ძაღლად. სულ ახლა ხან ქონდა ჩვენ 12-13 მარტს სხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ თბილისის საკრებულო და მერია ერთად გადაწყვიტეს დაგვეხმარდნენ შარშანაც, წელსაც გამეკვირდა და მიხარია. მაგრამ ტარდება ესეთ გამოფენას ვალდებულება, მე მინდა თუ არ მინდა ეს ვალდებულება არის. ახლა გვაქვს შემდეგი გამოფენა ბათუმში 20-21-22 მაისი, შემდეგ თვეს. ხო და ტარდება, მაგრამ აი ერთადერთი ორგანიზაცია, სადაც გვიშვებენ ძაღლებთან, კი მესმის რომ ძაღლი ცოტა ბინძურია, ბეწვიცვიათან, მომვლელებიც აი გამომყანებიც რო ვარცხნიან ძაღლებს იქვი აგდებენ, ეს კულტურა მაინდაბეც არ გვაქვს. მაგალდონის მომვლის და შენახვის კულტურა რო არ გვაქვს. კარგია რომ იქ ვიღაცებს უყურებთ, ეს უკრაინელი იქნება თუ რუსი იქნება თუ რაღაცა სპეციალ ჩამოაგდე მაგიდები, მაგაში ფულს იხდიან ტრანსპორტირებაში და ჩვენ მაინც კიდევ ვერ სწავლობთ როგორ უნდა მივხედოთ ჩვენ ძაღლს როგორ უნდა გამოფინოთ. მაგრამ არ გაგვაჩნია ჩვენ არანაირი საშუალება, რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი საკუთარი დარბაზი. ხა თუ კი შეუძლია სპორტის რომელიღაც სახეობებს გქონდეთ თავიანთი დარბაზი, არის საერთაშორისო ორგანიზაციები, რატომ არ შეიძლება გქონდეს დაუშვათ ძაღლების გაწვრთნას, რომელიც მოთხოვნა უბრალოდ, აი ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა ეთხოვს, რომ უნდა იყოს გაწვრთნილი, აღზრდილი. სად აღზარდოთ?
სად გავზარდოთ? ხათაშვილის მე შეხვდი მერის მრჩეველს, კარგი ადამიანი არის, ცეცხლაძე, კახა, ბატონი კახა ცეცხლაძე და დამპირდა რომ ამ თემას განიხილავდნენ და იქნებ რამე უთხარი რომ იქნებ მიტოებული სტადიონი იყოს რომელიღაცა ქალაქის ცენტრში არ არის საუცილებელი ან თუ დარბაზი იქნება ხო კიდე უკეთესი რომ დაუშვათ იქ ცუდამინდებშიც შეიძლება ადამიანები დაინტერესებულები არიან. არის სპეციალური სავარჯიშო 1000 გვარი მოწყობილობა სადაც შეიძლება ძაღლი ავარჯიშო. მაგრამ ჩვენ აი არა გვაქვს არანაირი, იმიტომ დაინტერესება არ არის ჩემი აზრით. 26 წელია მე აი აფსაკთან ვარ და 26 წელი ჩვენ ქვეყანას აქვს პრობლემა. ნამდვილად ვიცი რომ პრობლემაა და ცოტა მეუხერხულება კიდევაც რომ ძაღლებს რაღაცას ვითხოვ, იმიტომ რომ ამდენი გაჭირება არის გარშემო, მაგრამ ხო ყველაფერს თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს ჩვენ ქვეყანაში. აუცილებლად და უბრალოდ ჩვენ ის რომ ჩვენს ენდემად მივიჩნევთ, თუნდაც ამ კავკასიურ ნაგაზის გამო უნდა გაკეთდეს ეს ღირსება. გარდა იმისა რომ არ გვაქვს არც არა და იმის ძეგლიც რომ დაუდგათ არაფერი არ აქვს. ძეგლზე მუშაობთ კი, კაი რამ გამოხსენეთ კი. ძეგლზე ცნობილ მოქანდაკეს თხოვეთ, ყველაფერი და მუშაობს ის პატარა იმას აკეთებს ახლა ნიმუშს და რომელსაც ჩვენ მე ჩვენ Facebook-ზე მაინც გამოაცხადებ ბიჭები ვიც მოყარულები არიან კავკასიურ ნაგაზებზე, სიზახიან რომ ასე 5 ლარით 10 ლარით შევაგროვებ ბაქფულს, მე დაწონებული ვარ და მე რა მივმართავ ქალაქის მერიას რომ მომინიშნოს სად შეიძლება ესეთი უნიკალური ჯიშის ძეგლი დაიდგას, ეს ამას აუცილებლად ვიზავ, დიდი ხანია მინდა, მაგრამ აუცილებლად ერთი რამე მინდა თქვა, რომ თბილისის ზოოპარკს ჩვენ გაგვაჩნია 16 ძაღლიანი ვოლიერი. ანუ ყავს სულ კავკასიური ნაგაზები, ერთი ყავს ქართული ნაგაზი, ახლა ხან ავიყვანე. და ჩვენ გვაქვს მიზანი, ამას არანაირი კომერციული დატვირთვა არ გააჩნია. ჩვენ გვინდა რომ ეს ზაღლები ჩვენი გადაწყვეტილებით, ვისაც სხვა არ იყავს, ვინც მიხედავს აუცილებლად, ჩვენ ეს პროგრამა განვაახლეთ, ადრე ვაკეთებდით მე და ბატონი კობასუბილიანი ხათაშორის და ეხლაც ჩვენ მეგობრობთ თავისთავად და ბავშვებიდან მეგობრობთ, თუმცა 18 წელია ჩვენ შორის სხვაობა მე უფროსი ვარ, არ დაიკარგავს ერთი წუთი ერთმანეთი და ჩვენ ამას ვაკეთებთ ეხლაც. ამის ხარჯს იღებს თვითონ თბილისის ზოოპარკი, მიუხედავად თუმცა რომ ჩვენ ვერ სხვა გაჭირება გვაქვს, იცით თქვენ რაც. მაგრამ ჩვენ ამას მაინც განვაკეთებთ და გავაგზავნებთ კიდევაც. ძალიან კარგი. აი ახლა მოდი ჩვენ ეკო ვიქტორინის დრო გვაქვს, რადიო მსმენელი გველოდება და კითხავს რომ ასეთია კითხვა. ალბათ გახსოვთ ქართულ ნაგაზზე იყო შესანიშნავი ფილმი ლომა. ლომა, ძველი. არა, ჩვეულებრივ სევდიან, რომელსაც მე რომ უყურებ, სხვა ცრემს ვერ ვიკავებ დღესაც და ხანდახან მგონია რომ ადამიანები ძალიან არ ვიმსახურებთ იმ დიდ საგანძურს, რომელსაც ხანდახან ბუნების წარმომადგენელი, აი ამ ბიომრავალფეროვნების, ან ძაღლი, ან ცხენი, ან რაღაც რომ არსებობს და ჩვენთან ერთად უნდა რომ იარსებოს. აი გაიხსენეთ ამ შესანიშნავი ფილმის რეჟისორი, ისევე დავიწყებული, ისევე მიტოვებული, მე ვეძებ, ჩვენ მეგობრობდით, სად არის ეს ადამიანი? სხვათაშორის გარემოს დაცვით პროგრამა რომ ქონდა, ხშირი მსმენელი იყო და პრიზებიც მოუგია. აი ეს შესანიშნავი ადამიანი, რომელთანაც მეც მომიწია ამ ტელევიზიის შენობაში არსებობამ და საქმიანობამ. გაიხსენეთ აი ამის რეჟისორი, ამ შესანიშნავი ფილმის, რომელსაც ლომა ერქო და ეს ლომა მარტო იმ ლომას რო დაუდგათ ზეგლი, ის არის შესანიშნავი. სხვათაშორის ბაქფილში მონაწილეობდა ის ირაკლი ყურაშიძე, რომელიც ახსენა, თვითონ მონაწილეობდა, კი. და ზაღლი ვისი იყო საინტერესო? თეთავის იყო თვარცხლები, თუ ზუსტად მახსოვს, თვითონ მონაწილეობდა ირაკლის წვერები ქონდა, თვითონ გიყვებოდა რა. და აი და ერთიც რა სახელმწიფო პროგრამები მაინტერესებს თქვენი პოზიცია? როგორ შევინარჩუნოთ თუნდაც ის ყალბეგურა ისა, ხომ არ გექნებათ სურვილი რომ გავაკეთოთ სახელმწიფო პროგრამა, გაკეთდეს, ვინ უნდა ჩავრიოთ ამაში? გარემოს დაცვის ბიომრავალფეროვნების ჯგუფი არის. მე ნამდვილად ვერ, მე უფრო ძალიან დავიღალე ამ კარდა კარსიარულით, მრავალი წელიწადი არის და მე ვფიქრობ, რომ სოფლის მეურნეობის წინამთავრობის მინისტრი, ნუ იძახისო, ეს ჩვენი თემა არ არის სპორტი, იმიტომ რომ ზაღლების გამოფენა როგორც არის კულტურა ჩემი აზრით, ხო, სილამაზის კონკურსი, ექსტერიული გამოფენა, ასევე არის სპორტიც, თუ სხვა სახეობა. ეხლა ვერ გარკვეს
სპორტია თუ კულტურაა და მნიშვნელობა არ აქვს. ჩემი აზრით თუ კი ეხება საქმე ენდემური ჯიშის აღდგენას, ხო, ისე სხვაში და ბუნებაში, ხო? ეს გარემოსთან ბუნებრივი რესურსების დაცვის სამიზნე გეომრავალფეროვნების ჯგუფს. ვისაც უნდა მიაკერ, თავარია რომ ამის არ მეყარს ეს სიტყვა პოლიტიკური ნება იყოს, აი თავი ვიღაცას უნდოდეს ეს მაღლა. ძალიან ეს პერიოდი პატრიციულმა პატრიარქმა დაიწყო ეს საქმე, მაგრამ შუაში მე ეს ხალხი ჩამოეგერა, ეს საქმე არ გაგრძელდა. არ გაგრძელდა, მაშინ დაიწყო მახსოვს ყობაი ბედაშვილი იყო, მაშინ ახალგაზრდა იყო პარლამენტში, აღარ ვიხსენებ, მაგრამ მალევე ჩაიფარცხა. იმიტომ რომ ხები გამოჩნდა დაინტერესებული პირები. ეკლესია, თუმცა ეკლესია მონასტერი აგრძელებს თავის აქვს მეარე მინახავს ეკლესია, მასადაც ეს ისუათი თავშლეკებით გურია ახსენეთ, ეს არის მეუფე იოსები, წინალი ადამიანი, ძალიან ახლობელი ჩვენთვის. მეორე მეუფე მიქაელი გაბრიჩიძე, мама табакинидан, мама якоби, ეს ჩვენ დროს დაწყებული. ჩვენი ლეკვებია ეს. ჩვენ დავიწყეთ თვითონ წინოლეთ გააგზელეს. გააგზელეს შესანიშნავად აკეთებს. мама якоби, დამოუკიდებლად ამდენი წელიწადია უკვე და კარგი ეგზემპლარები გამოყავს. შესანიშნავად აკარგები არის. და რა კარგია, ქართულ მონასტერში არის ქართული ნაგაზი, მაგას არაფერი ჯობია. და საერთოდ და ერთიც, აი როგორ რას ურჩევდით იმათ, ვისაც სურვილი აქვს რომ ყავდეთ ეს ბატონგია? სურვილი აქვს, ყავდეს აუცილებლად მიმართონ სპეციალისტს. კიდევ ვიმეორებ, საქართველოში არის რამდენიმე ორგანიზაცია საერთაშორისო ჩვენთან ხელშეკრულებით და ნუიყიდან ნურაზდროს ქუჩაში, ბაზარში, აი დეზერტირებში და მინახავს ხალხი. ყიდის, იყიდონ სპეციალისტი, რომელიც იქნება პასუხისგებელი. შემდგომში იმას იქ ოჭლობს, კბილიაკლია თუ რაღაცა, ადამიანი ორგანიზაციის მისამართებელ ცოდნებს ეკნედულობს. შემდეგ ის თუ რამე ნაკლოვანება აქამძახს, ხო, იმას ან გამოსწორება უნდა, ან ტექნიკური დაუშვა, რახიტი ან შეძენილი, ასე შემდეგ. ამიტომ ჯობია რომ იყიდონ ადამიანისგან, რომელსაც ხვალაც ნახავს და ზეგაც ნახავს და და კვება. აი მაინტერესებს, ისეთი რთული მოსავლელია ეს ქართული ნაგაზები და საკვები, რაც დღესაც გვთავაზობენ, რამდენად საიმედოა ეს. საკვები რაში მდგომარეობს, რომ აი ჩვენ კიდე ვერ ვერკვით ადამიანები, რომ საკვები იყიდება და მიდის და კითხულობს, მომეცი რამე საკვები იაფიანი. ეხლა საკვების კლასიფიკაცია ესეა, არის ეკონომ კლასი, არის პრემიუმ კლასი, არის სუპერ პრემიუმ კლასი, ნუ შესაბამისად იქ ფასები იწება 2 ლარიდან დადის, მე მგონი 10 ლარამდე. მე ესე მახსოვს. რა თქმა უნდა, ვისაც არ აქვს საშუალება და სახში დაუმზადოს, აი თემო ცაგარიშვილი მაგალითად დილას 6 საათზე დგება, დილას 6 ყოველ დღე უმზადებს სამ ძალს საჭმელს, უხარშავს, არ აქვს საშუალება რომ დაუშვათ უყიდოს ვირიან სამი ძაღლის შენახვა, არ არის სიოლე საქმე და 9 საათზე უკვე არის ძაღლებთან, ანუ მოხაშული გაციებული და მიდის და ყვებს თავი ძაღლს. ვისაც არ არის აუცილებელი რომ მაღაზიას მიმა. ვისაც აქვს საშუალება და დრონაკლები აქვს, რა თქმა უნდა მზასაჭმელი უნდა იყიდოს, ხოლო თუნდა იცოდეს რა სკიდულობს, რა ყავს, რა ჯიში ყავს. იუდრო ჯიშების მიხედვითაც იყოფა ყובה. მინის მაგალითად ასე. კი, რა თქმა უნდა, აქვს მინი პატარა ჯიშებისთვის, საშუალო ჯიშებისთვის, დაუშვა დიდი ჯიშებისთვის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რამალე გავიდა დრო ხახეთ და ჩემთვისაც ძალიან დიდი მკითხვა დამრჩა, ეცით, იმიტომ და სხვა შეს ბევრი კითხვა ვერ დავს, იმდენად მიყვარს ეს ძაღლი, რომ აი საათობით შემიძლია ვისაუბრო. დიდი მადლობა ბატონო გია, სტუდიაში მობრძანებისთვის, წარმატებას გისურვებთ. იმედია თქვენს რჩევებს გაითვალისწინებენ, ჩვენს ოჯახშიც პატარა ბიჭებს აოცნება აქვთ, ყავდათ ეს საოცარი ლეკვი სახში და არ ვიცი ახლა მათ პირობები ჭირდებათ. მე რადიო მსმენელებს მინდა შევახსენოთ, რომ გაცემის სტუმარი გახლდათ საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოს კინოლოგთა ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გია გიორგაძე. დიდი მადლობა, რომ გვისმენდით. გაცემოზე მუშაობდით ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე. მომავალ შეხვედრამდე. და ეკომეტრი